საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ეკონომიკისა და ბიზნესის სკოლის საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებული სტუდენტების საბაკალავრო ნაშრომების დაცვა გაიმართა. ნაშრომებს კომისიამ დადებითი შეფასება მისცა. საბაკალავრო ნაშრომების დაცვას სტასუს რექტორი პროფესორი თეიმურა სქორიძე და სტასუს ადმინისტრაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საბაკალავრო ნაშრომების დაცვის შემდეგ კურსდამთავრებულებს სტასუს რექტორმა პირადად უმასპინძლა სიმბოლური საჩუქრები გადასცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. დღევანდელმა დღემას წარმატებით ჩაიარა, ყველა კმაყოფილი არის ასე თუ ისე, მეტიც შეიძლებოდა რა თქმა უნდა. უნივერსიტეტს რაც შეეხება, ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტია ჩემი აზრით, პირველი მონიშნული უნივერსიტეტი იყო ჩემი და რავი, ძალიან ბევრი ხელშეწყობა იყო, ძალიან ბევრი დახმარება და ყველაფერმა უპრობლემოდ ჩაიარა. რავი, კარგი შთაბეჭდილებებით მივდივარ, არ ვიცი გავაგრძელებ თუ არა სწავლა შემდგომში, მაგრამ რაც იყო, ნამდვილად კარგი იყო და კარგი მოგონებები დამრჩა. დღევანდელი დღით ძალიან კმაყოფილი ვარ, საერთოდ სტატუსით ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს 4 წელი მართლაც ჩემთვის შეუდარებელი იყო და დაუვიწყარი წლები იყო. ყველა ლექტორი ძალიან გვყვარს და ძალიან კარგი ლექტორები არიან. დღევანდელი დღეც ძალიან კარგად ჩატარდა და ჩვენც კმაყოფილები ვარ ჩვენი ქულებით და უსურვებ ჩემ კურსელებს წარმატებებს, ამ უნივერსიტეტს წარმატებებს და იმედი მაქვს რომ მაგისტრატურაში დაუბრუნდები აქ. დღეს სადიპლომო ნაშრომები ჩავავარეთ, ყველაფერმა კარგად ჩაიარა და როგორც მე, ასევე ჩემი კურსელები ძალიან გახარებულები ვართ ამ ამბით. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ლექტორს, ყველა იმ მომუშავე ადამიანს, ვინც მუშაობს დასუში და წარმატებები მინდა გისურვოთ.